სიმართლე ძალიან მღელვა. იმიტომ რომ ჩვენთვის ყოველთვის ძალიან საპასუხო ზუგები არის ხოლმე. ზოგადად შეკრებებზე ოქნა, თან როდესაც მიუმეტეს ეს შეკრება, რაღაცნაირად ჩემთან პირადად არის ხოლმე კავშირში ოჯახთან. ისეთა გულახდილად რომ გითხრათ, შიგნით გულში ძალიან დიდი ხანია მინდოდა თქვენთან სტუმრად მოსვლა, მაგრამ რაღაცნაირად არ გამოდიოდა არეხობოდა და არ შეშეგნე. და რა თქმა უნდა, პირველივე შემოთავაზებაზე უპირობოდ და უსიტყვოდ ბატონ კალეზიებში დამეთანხმება მივიღე დაპატიჟე. რა დავამატო არ ვიცი, იმიტომ რომ ბატონ კალეზი თქვენ გულში იჯვრიტებით და აბსოლუტურად 100% ჩვენი სარწმელი აი ამ დროში მთლიანად წარმოვიდგინეთ. ძალიან მიხარია, ძალიან ვაფასებ, ძალიან მნიშვნელოვანია ამ იდეისთვის, რასაც საქართველოში მონარქიის მოსვლა ჰქვია იმ ადამიანების ერთობას, რომლებიც ერთ ენაზე საუბრობენ. და დიდი მეც ვიტოვებ, რომ ამ ადამიანების რიცხვი გაიზრდება, მაგრამ ამისთვის იმასაც მიწევ ანგარიშს, რომ კოლოსალური სამუშაო არის ჩასატარებელი. იმიტომ რომ ქვეყანა აღარ ვილაპარაკებ იმაზე, რომ ქვეყანა ალბათ ამ ტიპში არ არის იმ მდგომარეობაში, როდესაც მან შეიძლება ერთ დღეში შეიცვალოს გეზი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ფორმა. ამიტომ თქვენზე დაიმედებული, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ ამ იდეის დახორციელება, ბატონ კალეზიდან საუბრობდი ამ რამოდენიმე წლის წინ, რომ ამ იდეის დახორციელება ერთ ადამიანს, იმიტომ რომ მას ისტორიულად, გვარით, მდგომარეობით ეზეკუთვნის, ეს არის უტოპია, გამორიცხულია. ეს იდეა, ეს ფორმა სახელმწიფოებრივი წყობის, ეს არის პირველ რიგში ხალხისთვის. და შეიძლება ახლა ძალიან გავიხსნა თქვენს წინაშე, მაგრამ ჩემთვის უფრო მეტად საინტერესოა და მნიშვნელოვანია ამ საქმის კეთებაში რიგით ჯარისკაცად ყოფნა, ეს უფრო მეტად მხიბლავს, ვიდრე დავუშვათ კი, რა თქმა უნდა, შედეგი ეს არის იდეალური, როდესაც შედეგს დებდა მიდიხარ აი იმ მთავარ წერტილამდე. მაგრამ პროცესი, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ის გზა, რომელიც აგამეორდება თუ ამ დროს დამატკეთებს. და ყველაზე ამ დროს იძე მეგობრებს, ამ დროს ხედავ ადამიანებს, რომლებიც რაცნაირად არ დგანან იმ ორ ფერზე მყარად. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო პროცესი. დიდ მადლობას გიხსნით, რომ ამდენი ხართ ამ იდეის ქვეშ გაერთიანებული და რავით, მე მგონი სიამოვნებით გავივით ამ გზას შვიდად და წყნარად და მივალ მიზნამდე, რამის მისკენაც გეზიგვა ფაქტობრივად. უღმესი მადლობა.